Ქალაქ ბათუმში ბერძნულ რომაულ ჭიდაობაში უმცროს ჭაბუკებს შორის დამსახურებული მწვრთნელის ლევან შავაძის სახელობის პირველი რესპუბლიკური ტურნირი გაიმართა. შეჯიბრში წარმატებით გამოვიდნენ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სპორტულ გამაჯანსაღებელ დაწესებულებათა გაერთიანებასთან არსებული ჭიდაობის სექციის სპორტსმენები. ოზურგეთელმა ჭაბუკებმა ტურნირიდან 5 ოქრო, 2 ვერცხლი და 3 ბრინჯაო წამოიღეს. 5 ოქროდან 4 კახაბერ აბაშიძის მოსწავლეებმა, ერთი კი ლაშა გუჯაბიძის შეგირდმა აიღო. Ვიჭიდავე ლევან შავაძის ტურნირი 54 კილოგრამში, შემხვდა 4 მეტოქე და საკმაოდ გამიჭირდა, მაგრამ მაინც მოვიდა. ვიჭიდავე 25 კილოგრამში, ვიჭიდავე 5 საფრთხე და ავიღე პირველი ადგილი. ვიჭიდავე ქალაქ ბათუმში ლევან შავაძის ტურნირი, ვიჭიდავე 4 შეხვედრა და დავიკავე პირველი ადგილი. 4 შეხვედრა მომიწია და 4 შეხვედრა ფინალი გამომარჯვე. 72 წანთ კატეგორიაში მოვიგე. 4 შეხვედრა მყავდნენ ძალიან ძლიერი მეტოქეები და ფინალში დავამარცხე სამწუხაროდ. ქალაქ ბათუმში ჩატარდა ლევან შავაძის საქართველოს დამსახურებული მწვრთნელის ლევან შავაძის სახელობის პირველი რესპუბლიკური ტურნირი, სადაც ოზურგეთის ნაკრებმა გუნდმა 5 ოქროს, 2 ვერცხლის და 3 ბრინჯაოს წამოღება შეძლეს. აღსანიშნავია გურულების კარგი ჭიდაობა და განსაკუთრებით ნიკოლოზ კუდუბიძე 10 წლის ბავშვის გასაოცარი ნიჭის მქონე, რომელმაც მეხუთე შეჯიბრი მოიგო ზედიზე. ხვალ ჭაბუკები ახალ ტურნირზე გამოსასვლელად ემზადებიან.